არა კოლაბორაციონიზმს, არა მტერთან თანამშრომლობას. საზოგადოება იბერიის ორგანიზებით მთავრობის ადმინისტრაციასთან დღეს აქციაც გაიმართება. აქციის ორგანიზატორების განცხადებით პოლიტიკური პარტიები და კერძო პირები აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებენ ოკუპანტთან, რაც უნდა აღიკვეთოს. დღესვე თბილისში საქართველოს ევროპული არჩევანის მხარდამჭერი კიდევ ერთი აქცია გაიმართება. ამჯერად ევროპის მოედანზე აქცია კონცერტის ორგანიზატორი საქართველოს ეროვნული პლატფორმაა. თბილისში დაგეგმილი გამოსვლების შესახებ ანა ბროლაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ანა, გისმენთ. პირველი აქცია არა კოლაბორაციონის დაიწყება 4 საათისთვის და არასამთავრობო ორგანიზაცията ნაწილი არის ამ აქციის ორგანიზატორი. ისინი ამბობენ, რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ მომრავლდა პრორუსული აქციები. ჩვენ ესეთი აქციები ვიხილეთ როგორც კინო საქართველოსთან, ასევე პუშკინის სკვერში და ისინი ამ შეკრებით ეტყვიან უარს ოკუპანტთან თანამშრომლობის მომხრე ორგანიზაციებს. როგორც აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი ნიკა ვაშაკიძე ამბობს, საქართველოში არავის არ სურს ასეთი ტიპის მიმართულების გააქტიურება, რაც შეინიშნება ბოლო დროს და სწორედ ეს არის დღევანდელი შეკრების მთავარი მიზანი, რომელიც როგორც უკვე აღვნიშნე დაანონსებულია და დაიწყება 4 საათზე სახელმწიფო კანცელარიასთან. ხედავთ ბოლო დროს როგორ გააქტიურდა ეს მეხუთე კოლონა საქართველოში. ისეთი ტიპის ორგანიზაციები და ისეთი ტიპის ლოზუნგებით ძალიან ღიად გამოდიან, რასაც ვერც კი წარმოვიდგენდით ადრე. და ამავე დროს ჩვენ კარგად ვხედავთ თუ რას ნიშნავს ეს პროცესები და რას გულისხმობს, თუნდაც უკრაინის მაგალითზე. ეს არის, ასე ვთქვათ, შემზადება იმ ქვეყნის დაქცევის და დაპყრობის, რასაც ტრადიციულად მიმართავს ჩვენი, ასე ვთქვათ, სასიამოვნო ბრჭყალებში მეზობელი, ხო და ჩვენ ამავე ეტაპზე ეს თუ არ აღკვეთეთ, შემდგომ რა თქმა უნდა დარწმუნებულები ვართ, რომ შემდეგი უფრო მძიმე ეტაპიც არის დაგეგმილი და მაშინ შეიძლება უკვე ძალიან გაუჭირდეს ჩვენ საზოგადოებასაც და სახელმწიფოს ამის გამკლავება. კიდევ ერთი აქცია კონცერტი, ამჯერად სახელწოდებით მე ვირჩევ ევროპას, გაიმართება ევროპის მოედანზე, რიყეზე, სადაც ამ წუთებშიც მიმდინარეობს კონცერტის სარეპეტიციო სამუშაოები. აქ მოწყობილ სცენაზე საზოგადოებას და მოქალაქეებს მიმართავენ სხვადასხვა ადამიანები აპოლიტიკური ორიენტაციის, შეიძლება ასე ითქვას, როგორც აქციის ორგანიზატორები, არასამთავრობო ორგანიზაციები, წარმომადგენლები ამბობენ, ამ გზავნილის მთავარი, ამ შეკრების მთავარი გზავნილი არის ის, რომ გარდა პოლიტიკოსების და საქართველოში მოსახლეობის უმეტესობას სურს ევროპულ ოჯახში დაბრუნება და სწორედ ევროპული ფასეულობები არის ის მთავარი ფასეულობები, რომელსაც ისინი იზიარებენ. აქცია კონცერტის ორგანიზატორი არის 105 არასამთავრობო ორგანიზაცია. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ნამდვილად არის ძალიან კარგი დრო, რომ საზოგადოებამ, საქართველოს მოქალაქეებმა საჯაროდ ყველამ ერთად დავაფიქსიროთ, რომ ჩვენი ერთადერთი არჩევანი, ჩვენი ისტორიული არჩევანი, ეს არ არის დღევანდელი არჩევანი, ჩვენი ქვეყნის ისტორიული არჩევანი არის ევროპა და ჩვენ გვინდა იქ, სადაც არის ჩვენი ადგილი. და ვფიქრობ, რომ დღეს ბზობის დღესასწაულზე საღამოს ნამდვილად ძალიან კარგ დროს გაატარებს ყველა ის ადამიანი, ვინც აქ შემოგვიერთდება, ყველა მუსიკალური გემოვნების ადამიანის სურვილები იქნება დაკმაყოფილებული და ცოცხალი მუსიკის ფონზე თქვენ არა მარტო დააფიქსირეთ თქვენს არჩევანს, არამედ თქვენი ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან ერთად ძალიან კარგ დროს გაატარებთ. პოლიტიკოსების გარდა არსებობს დიდი ნაწილი და ეს დიდი ნაწილი არის ქართული ხალხი, რომელსაც უნდა ევროპაში. მე მგონი ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ მაღალი სტანდარტებით, იმიტომ ერთია ამბობ მინდა ევროპა, მეორე არის რას როგორ ხედავ და რას ნიშნავს ეს შენთვის და რამდენად იცავ იმ პრინციპებს და ღირებულებებს, რაც არის მიღებული ზოგადად, რაც არის ევროპული ღირებულებები, რამდენად არის დაცული ადამიანის უფლებები, რამდენად არის ხელმისაწვდომი მაღალი ხარისხის განათლება, რამდენად არის ხელმისაწვდომი ჯანდაცვა მაღალი ხარისხის, სოციალური უზრუნველყოფა, ადამიანის უფლებები. აქცია კონცერტი რიყეზე 6 საათზე დაიწყება და დღევანდელ ღონისძიებას სავარაუდოდ საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი შემოუერთდება. მადლობა ანა ბროლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და დღის სხვა მნიშვნელოვანი